რესტორნის დარბაზში შესული გოგონა იმ მაგიდისკენ წავიდა, სადაც ერთი მამაკაცი განმარტოებით საუზმობდა. ბატონო, შეიძლება რაიმე მაჭამოთ? წყნარი ხმით კითხა მამაკაცს. მართალია ხმა უცახსახებდა, მაგრამ სიტყვებს მკაფიოდ და გარკვევით წარმოთქვამდა. მისი ხმა უჩვეულოდ კვეთდა დიდრული რესტორნის საოცრად ჩუმ გარემოს. რესტორნის ცენტრში მარტო მჯდომმა ლორენ ევანსმა 60 წლის უძრავი ქონების მაგნატმა თავი მიაბრუნა გოგონასკენ. მის წინ იდგა დაახლოებით 11 წლის გოგონა, დაუბანელი თმებით და დახეული ტანსაცმლით შემოსილი, მაგრამ განსაკუთრებით თბილი და უწყინარი მზერით. მის თვალებში ადვილად გაარჩევდით ჩუმ, ტკივნეულ და სასოწარკვეთილ მზერას. ამასობაში მენეჯერი მიუახლოვდა მათ. უფრო მოვარდა, რომ მაწანწალა გოგონა მოეცილებინა სტუმრების მაგიდიდან და გარეთ გაიგო, მაგრამ ევანსმა ხელი ასწია, რომ შეჩერებულიყო. რა ქვია? კითხა მან გოგონას. ემილი, თქვა ფაქისი ხმით გოგონა. კარგი, დაჯექი ჩემ მაგიდასთან. გოგონა ფრთხილად დაჯდა მაგიდასთან. დარბაზში სამარისეული სიჩუმე ჩამოწვა. ყველანი ევანს მისჩერებოდნენ იმის მოლოდინში თუ რას მოიმოქმედებდა ის. ამასობაში ევანსმა იმტანს მიმართა. მოუტანეთ ის, რაც ყველაზე გემრიელი გაქვთ და დიდი ჭიქით თბილი რძე. თავიდან ემილი ცდილობდა მორიდებულად ეჭამა, მაგრამ უსაშველო შიმშილმა საბოლოოდ მაინც გაიმარჯვა მის მორიდებულობაზე. ევანსი არაფერს ამბობდა, იჯდა ჩუმად და ჩაფიქრებული უყურებდა მას. თვალებით გოგონას უყურებდა, მაგრამ ფიქრებში აშკარად შორს იხედებოდა, შორეულ მოგონებებში იძირებოდა. იმ დროს, როდესაც ამ გოგონაზე არანაკლებ იტანჯებოდა ისიც. როცა გოგონამ ჭამა დაამთავრა, ევანსმა წყნარად კითხა მას. სად არის ჩემი ოჯახი, ემილი? გოგონას პასუხმა მილიონერი შეძრა. რამდენიმე წუთის განმავლობაში ხმა რა მოუღია, ეცადა გაეანალიზებინა ის ყველაფერი, რაც ამ პატარა ანგელოზმა უთხრა. მამამ მშენებლობის დროს გარდაიცვალა, დედამ კი მიგვატოვა. ეს 2 წლის წინ მოხდა. ამის შემდეგ ბებიასთან ცხოვრობდი, მაგრამ მანაც დამტოვა. 3 თვის წინ გარდაიცვალა. რადგან ვიცოდი, რომ ბავშვთა სახლში ჩამაბარებდნენ, გავიქეცი და მას შემდეგ ქუჩაში ვცხოვრობ. თქვა და თვალების ცრემლებით აევსო. დაუჯერებელი იყო ამ ასაკში მისი ასეთი ხმა, ასე მხოლოდ ცხოვრებისგან დატანჯული ზრდასრული ადამიანები მეტყველები. ხმა იყო სასოწარკვეთილი, ტანჯვისა და მწუხარების მატარებელი, თუმცა შეეცადა ცრემლები დაემალა. ერთხანს ევანსი გაოგნებული და ჩაფიქრებული ჩუმად იჯდა მაგიდასთან. რესტორანში არავინ იცოდა, არც მისმა გარემოცვამ, რომ ისიც კი ამ გოგონასავით იცნობდა ქუჩას. მასაც 8 წლის ასაკში გარდაეცვალა დედა. დაინახა და დაიმახსოვრა მამის წასვლა სახლიდან და მიტოვება. ეძინა და ღამეებს ათენებდა ხიდებისა და მიტოვებული ფარდულების ქვეშ და ნაგავში საკვების მოძიებით ირჩენდა თავს. მაგრამ გადარჩა. ისიც არაერთხელ იდგა რესტორნის ფანჯრის მიღმა, შიმშილითა და დარდებით დამძიმებული გულით სავსე. ახლა კი ემილის ისტორიამ ამ პატარა გოგონას ნაამბობმა 10 წლეულების განმავლობაში დამალული ძველი ჭრილობა გაახსენა და გამოაცოცხლა. მან ხელი საფულეზე მიიტანა, შემდეგ კი რატომღაც შეჩერდა. ფულის მიცემის ნაცვლად გოგონას თვალებში ჩახედა და კითხა. ემილი, გინდა ჩემთან იცხოვრო? გოგონას მოულოდნელობისაგან თვალები გაუფართოვდა. ვერ იაზრებდა და მით უფრო ვერ იჯერებდა გაგონილს. ბავშვური მორიდებით კითხა. რას გულისხმობთ? არც ერთმა არ იცოდა, რომ ეს მომენტი სამუდამოდ შეცვლიდა ორივე ცხოვრებას. მე მარტო ვცხოვრობ, ოჯახი მეც ამყავს. ჩემთან გექნება საწოლი, საკვები, სკოლა და შანსი წარმატების მისაღწევად. ოღონდ ერთი პირობით, რომ მონდომებით ისწავლი, ბევრს იშრომებ და პატივს სცემ სხვებს, მათ შრომას და მონდომებას. დარბაზში სიჩუმე უფრო ჩუმი და მეტყველი გახდა. ყველა კარგად გრძნობდა და ხვდებოდა, რომ ლორენ ევანსი არ ხუმრობდა. ემილის სიხარულისგან ტუჩები აუცახცახდა. დიახ, ძალიან მინდა, ძლივს წარმოთქვა მან. ევანსთან ცხოვრება ულამაზეს სიზმარს და ზღაპრულ სცენარს დაემსგავსა. მას ყველაფერი ჰქონდა, სითბო, გემრიელი საჭმელი და ყოველგვარი კომფორტი.
მაგრამ ერთხანს ქუჩის ჩვევა მაინც შემორჩა. პურს ჯიბეში მალავდა, გულის სიღრმეში მაინც ეშინოდა, რომ ერთ დღესაც ეს ყველაფერი დამთავრდებოდა. საპნის ბუშტივით გაქრებოდა. ერთ დღეს ევანსმაც შეამჩნია ეს და გოგონას ნაზად უთხრა. აღარასდროს შეგაწუხებ შიმშილი, ამას გპირდები. ასე დაიწყო ყველაფერი მარტივი კითხვით. ბატონო, შეიძლება თქვენთან ერთად ვჭამო? ერთი ფრაზა, რომელმაც გატეხა ხალხის თვალში უგრძნობი კაცის გაყინული გული და დაუბრუნა მის ცხოვრებას აზრი. წლები გავიდა, ემილი გაიზარდა და ჭკვიანი გაწონასწორებული ახალგაზრდა ქალი დადგა. ევანსის წყალობით ის ერთ-ერთი ცნობილი უნივერსიტეტის სტიპენდიანტი გახდა. ერთხელაც ემილიმ გაბედა და ევანს კითხა: ვინ იყავით თქვენ მანამ სანამ ამ მწვერვალზე ახვიდოდით? ვიღაც, ისეთივე როგორიც შენ. შემდეგ მან მოუყვა თავის თავგადასავალი. ისაუბრა ქუჩაზე, ზამთრის სუსხზე, გასაჭირზე, გულგრილობაზე და შიმშილზე. იმაზეც, რომ არავინ დახმარებია. ამიტომ გახდა ისიც გულგრილი და ისეთივე როგორიც სხვები. ეს იყო მანამ სანამ შენ გამოჩნდებოდი ძვირფასო. შენ ჩემი გული გაათბე და სიკეთის სიკეთე დამანახე. წლების შემდეგ, როცა ემილი ცნობილი გახდა და მას სცენაზე ასვლა მოუწია, მან ძალიან ბევრი ადამიანის გასაგონად განაცხადა. ჩემი ცხოვრების ახალი გვერდი დაიწყო ქალაქის ცივი ქუჩიდან რესტორნის დარბაზში, შემდეგი კითხვით: შემიძლია თქვენთან ერთად ვჭამო? და ადამიანი, ვისაც მე ეს ვთხოვე, იყო მამაკაცი, რომელიც ჩემთვის ყველაფერი გახდა. დიახ, მან მე სიცოცხლე მაჩუქა და მისი დამსახურებაა დღეს, რომ ცხოვრების ამ საფეხურზე ვდგავა. მადლობა ძვირფასო მამა. ეს ამბავი აქ მთავრდება, მეგობრებო. ყველას არ შეუძლია სიკეთის კეთება. ყოველ შემთხვევაში იქამდე სანამ მასში ვიღაც სითფოს არ გააღვიძებს. ყველა ადამიანში იმალება ბავშვი, კეთილი ბავშვი. თავარია ვინმემ გააღვიძოს ის. გაუზიაროთ ერთმანეთს გული, რომ ჩვენი გულიც გაათბეს და სხვებისიც გაათბოს. თუნდაც მცირედით. ეს სტატია ახლახან შეხვდა სოცქსელში. არ დავიწყე მტკიცებას, რომ ის რეალურია, უფრო ლამაზ ზღაპარს გავს, მაგრამ იმდენად მომეწონა და ემოციურად იმდენად დამტვირთვა, რომ შევეცადე თქვენთვისაც გამეზიარებინა. ფიქრობ, რომ ამით არაფერი დამიშავებია. პირიქით, ლამაზი ამბავი მოგიყევით სიკეთეზე. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ და გაუზიარეთ სხვებს. მე კი მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით. ნახვამდის.